რა არის DevOps-ი და რა არის QA. DevOps-ს როგორც აღწერენ, ეს არის მიდგომა, არა ეს ერთი კონკრეტული ადამიანი. სად არის QA-ის როლი, რა მომენტში იწყება, ხარისხის უზრუნველყოფა? მოგესალმებით, თქვენ მოხვდით GeoSTQB Talks Podcast-ზე. ეს არის ყოველთვიური შეხვედრა, რომელშიც ფარგლებში გავიხილავთ ტესტირებას და ტესტირებასთან დაკავშირებულ სიახლეებს, უშუალოდ ამ სფეროში მოღვაწე პროფესიონალებისგან. დღევანდელი ჩვენი თემა ეხება DevOps-ისა და QA-ს თანაკვეთას და შესაბამისად ორივე სტუმარი ამ სფეროდან ყავს მოწვეული. პირველი ეს არის გიორგი კერატიშვილი, Lead DevOps Engineer-ი EPAM სისტემისგან და Irina Inashvili, Test Automation Chapter Lead-ი TPC-დან. მოგესალმებით, მაგრამ სანამ უშუალოდ თემის განხილვაზე გადავიდოდეთ, ცირეოდენი ინფორმაცია ჩვენი სპონსორის შესახებ. კომპანია Exactro არის პროგრამული უზრუნველყოფის ტესტირების სერვისების დამოუკიდებელი პროვაიდერი, რომლის სერვისებიც დაფუძნებულია ხელხელური ინტელექტის ბაზისზე. მისი კლიენტები არიან ბირჟები, საკრედიტო სახლები, ბანკები და ფინანსური სექტორის ორგანიზაციები 20-ზე მეტ ქვეყანაში. კომპანია 2009 წელს დაარსდა და მისი სათაო ოფისი მდებარეობს დიდ ბრიტანეთში. ასევე კომპანიის ოფისები ფუნქციონირებს საქართველოში, შრი-ლანკაში, სომხეთსა და ლიტვაში. წარმომადგენლობითი ოფისები ამერიკის შეერთებულ შტატებში, კანადაში, იტალიასა და ავსტრალიაში. Exactro-ს ოფისი თბილისში 2018 წლიდან ფუნქციონირებს, ფილიალში კი ამჟამად დასაქმებულია 300-მდე სპეციალისტი. აგი, დავიწყოთ უშუალოდ ჩვენი დღევანდელი თემის განხილვით. და ლოგიკურია პირველი ჩვენი კითხვა ასეთ მდებარეობს, რომ მოდი ახსნათ საერთოდ რა არის DevOps-ი და რა არის QA. რომელიც კიბატონ მე დავიწყე. ზოგადად DevOps-ი ისეთი მცნება ყოველს გონია, რომ რაღაცა კონკრეტული ადამიანი არის, რომელსაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას წყვეტს, მაგრამ რეალობაში DevOps-ი არის ეს მიდგომა, როგორ ვაკეთებ საქმეს, როგორ ვუდგებით პროგრამის გადაწყვეტილებას და შესაბამისად თქვით ამ ყველაფრის გირკვლიო კულტურას, მაგალითად როგორ ვაკეთებთ პროგრამულ უზრუნველყოფის შექმნის პირველ ეტაპში რაღაცა ტესტირებას, მაგალითად მე შემდეგ დონეზე როგორ გადავდივარ და რასაც ეძახიან უსასრულობისას, მოთქოთ რაც არის ციკლი, ხო? მაგ ციკლში ჯდება DevOps-ი, QA-ს და ეს თანამედროვე მიდგომებიც, რომელიც დღეს IT-ში და Java-ში გვხვდება დღეს. QA-ზე რას გქონდა? QA-ზე როგორც ტესტირების ავტომატიზაციის ინჟინერი, შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი პროფესია გულისხმობს რაღაც კონკრეტული ხელსაწყოების და მათ შორის კოდინგის საშუალებით ავტომატური ტესტების დაწერას და ასევე გაშვებას და რა თქმა უნდა ხარისხის უზრუნველყოფას. უშუალოდ ხა აქ თანვე გამომდინარე ხო, DevOps გავიგეთ რა არის, QA იდეაში ვიცით რა არის, მაგრამ უნდა გვეხსენებინა მაინც ეს არ შეიძლება. აქ უფრო საინტერესო ის არის, როდესაც ერთი პროექტის ფარგლებში მყავს ორივე DevOps ინჟინერიც მყავს და DevOps კულტურა გვახსენს გვარი დანერგილი და მყავს QA ხალხი, რომლებიც ხარისხის უზრუნველყოფაზე არიან. აი ამ ორი პროფესიის ორი ადამიანის თანაკვეთა უშუალოდ რაში გამოიკვეთება? იენა ხსურული ხარ? კი ბატონო, რა ვიცი, ჩემი ორგანიზაციის და ჩემ მაგალითზე შემიძლია გითხრათ. ერთ-ერთი მაგალითი არის პერფორმანს ტესტირება, რაც გულისხმობს არაფუნქციონალურ ტესტირებას და სისტემის წარმოდობის გაზომვას და მაგალითად ამ მომენტში მე და ჩემი DevOps ინჟინერი ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები როგორც ინფრასტრუქტურის მოწყობაში, სანამ ამ ტესტირებას ჩავატარებთ, შემდგომში ყველა დეტალზე დაკვირვებაში. და მოკლედ ძალიან წარმატებული კოლაბორაცია გვაქვს ერთმანეთთან, მხოლოდ ამ ნაწილში არა. ისეც, მაგრამ ახლა ერთ-ერთი მაგალითი ეს გამახსენე. შე როგორც DevOps engineers რა ურთიერთობა გაქვს QA-ს ხალხთან? ბატონო, ზოგადად QA-ს ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად QA რასაც აკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ რა გავზომოთ ეს წარმატებას თუ აკეთებს, უნდა შეგვეძლოს რაღაცა ასე ვთქვათ KPI-ების ან რამე რაღაცა მეტრიკების მოფიქრება, რომ შეგვიძლია ჩვენ ასე ვთქვათ velocity რაც არის გავზომოთ, რამდენად სწორად მივდივართ წინ და რამდენად წინა ასე ვთქვათ იტერაციებთან შედარებით რამდენად გამვითარდით, რამდენ უკეთესად ვაკეთებთ და შესაბამისად თუ შეგვიძლია გავზომოთ ჩვენი წარმატება, ეს ყველაფერი ზომება, ასე ვთქვათ, ბევრ სხვადასხვა მიმართულებაში, როგორც ინჟინერების შეიძლება საათები შევამციოთ, რაც CICD-ზე ხარჯავ, რამის გავსი, რაც გვეხმარება, ასე ვთქვათ, DevOps-ის და ზოგადად კომპანიის პროგრამის ოფისის მოწოდების სიჩქარეს მოწოდებაზე. მე როგორც QA ინჟინერი პირდაპირ შენ დაგესვა ამ კითხვას, შენ ნებისმიერ რაღაც პროექტი რო აიღო, სადაც DevOps ინჟინერი ყავს. რა პროცესი არის ხოლმე შენთვის? ანუ გასაგებია შენი პროცედურა გაქვს, როდესაც ხარ ცდილობ რა ტესტ кейსები დაწერო, წინასწარაც დიზაინი შეადგინო, როგორ წარმართავთ ამ ყველაფერ საქმეს? რა დროს მიდიხარ უშუალოდ DevOps ინჟინერთან და მოდი ასე ვთქვათ, რა სიხშირით, იმიტომ რომ ჩავამატებ რატო რა სიხშირით მე თვითონაც მე.
ხო, მოკლედ როგორც აღნიშნეს, საკმაოდ ინტენსიური შეხება მაქვს DevOps ინჟინერთან და ყველა პროექტში ჩვენ ორგანიზაციაში DevOps-ები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები, არა მხოლოდ ერთი, არამედ შეიძლება ერთზე მეტიც. Და მაგალითად ტესტირების პროცესში უშუალოდ გარემოს მომზადება ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვიცით ყველა. Გარემოს მომზადება, ინფრასტრუქტურის გამართვა, საჭირო რესურსების, ასე ვთქვათ, ჩაწერა იქ pipeline-ის იმაში, YAML-ში. ეს არის ერთ-ერთი ნაწილი და შემდგომში უშუალოდ დაკურება გარემოზე, რომ რაღაცა ჩემი ტესტირების პროცესი, თუნდაც მხოლოდ რეგრესული ტესტირება, ხوارტუ ირთავს რაღაცა გარემოს კონკრეტულ მაჩვენებელს მაგალითად. Და ხო, რა ვიცი, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი მაგალითად, რაშიც ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები. რატომაც ვახსენე რა სიხშირით, იმიტომ რომ ზოგადად მე თვითონ ეს QA ინჟინერი ვარ. ავტომატიზაციის მიმართულებით და იმ პროექტებზე, სადაც DevOps-ი ყავს, ყოველთვის არის ეგეთი რაღაცა, რომ environment-ი დავარდა, ან რაღაცა ჭირს, წადი DevOps ინჟინერთან. რაღაცა კითხვა გაქვს დაკავშირებული ესეთ ტექნიკური UI environment-თან, ან CI/CD pipeline-თან, წადი DevOps ინჟინერთან და ყოველ შემთხვევაში მე ისეთი შეთაბერტილება მაქვს ხოლმე, რომ DevOps ინჟინერებს არ უყარვარ, იმიტომ რომ იმდანაც შირად ურეკავ წერ და ასე შემდეგ. აქ თემებთან დაკავშირებით შენი განმოსახედიდან გამომდინარე, ანუ რამდენად ასე ვთქვათ, შემაწუხებელია როცა QA ყავს გუნდში, თუ პირიქით რამდენად გეხმარებათ, თუ ან შენ პირად გამოსახედება რა არის? როგორ აიცი, დაოკიდებულია ზოგადად გუნდის ასე ვთქვათ მზაობა რა დონეზე არის, ხოლო მასზე ძახიან DevOps maturity model-ი არის და შესაძლოა უნდა მიხვდეთ ჩვენი გუნდი რა ნაჩვენებია დაოკიდებულად იმუშავოს DevOps როგორც ახსენე, ეს არის მიდგომა, არა ეს ერთი კონკრეტული ადამიანი და ამ DevOps-ის ასე ვთქვათ კულტურაში ნეკოს დანერგლი თრო შეგვიძლია რაც ჩვენი ვალდებულებების სხვა გუნდის წევრებს გავანაწილოთ. ერთი ადამიანი ყოველთვის არ ექნება კომპანიაში შესაბამისად უნდა იყოს ესეთი გარემო შექმნილი, სადაც ამ ადამიანს ამ ნებისმიერ გუნდის წევრს შეეძლოს ამ რაღაც ინფორმაციაზე, ამ ძურ ინფორმაციის მიღება. და ეს თუნდაც გამოიხატება დოკუმენტაცია კონეს სწორად აგებული knowledge CSV-ები გააკეთო შენ გუნდის წევრებთან, რაც ყურია შეთქმულში შეხვდეთ და ერთმანეთს გაუძლებთ გამოცდილება. ეგ ძალიან შორ როგორც პიროვნულ განვითარებაში, ასევე გუნდის განვითარებაში შესაბამისად ეს რაღაცა არ არის ერთი ადამიანზე დამოკიდებული და თუ კომპანიაში არის ეს ერთი ადამიანი, ვინც ყველაფერზე დამოკიდებული, ეს იგი რაღაცა საფუძვლიანად არის პრობლემა და ცოტა სხვანაირად უნდა მივუთხეს. ზოგადად, ნუ რა, მე პირადად ჩელენჯი ყოველთვის მიყვარს და მითუმეტეს ადამიანებთან თანამშრომლობდი. DevOps-ის როლი ის არის, რომ თავისი აზრი უნდა გადასცეს სხვა საანა უმწურავად. ან შეიძლება დააკავშიროს ერთი გუნდის წევრი მეორე გუნდის წევრთან და მათი მედიატორი როლი შეასრულოს DevOps-მა და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ზოგადად ღია ადამიანი იყოს DevOps და არ იყოს ჩაკეტილი პიროვნება. და აქეთან გამომდინარე ძალიან ლოგიკური გაგრძელება იქნება. პირადად შენ თუ ხონი ან გამოცდილება გინახავს სხვა ადამიანის შენ გუნდში, ვინც აი ერთგვარად DevOps-ის რაღაც მოვალეობებს თვითონვე ასრულებს, ანუ ადამიანი არის QA, თქვა ტესტირების ავტომატიზაციის ინჟინერი და რაღაცა დაჭირდა DevOps-თან, მაგრამ აღარ მიდის უშუალოდ DevOps ინჟინერთან, არამედ თავისი თვე აკეთებს სხვა ყველაფერს. კი, მე ვარ ესეთი ადამიანი. ერთ-ერთი ჩემ გუნდში, თუმცა მე როგორც გიორგი მაგნიშნა ჩვენთან არის ეს სწორმის გაზიარების მომენტები. ბოდიში. DevOps-ების მხრიდან და მოკლედ ყველანი ჩართულები ვართ ამ პროცესში, ყველანი ინფორმირებულები ვართ, მაგალითად პირობითად შეიძლება ვნახოთ რაღაც სისტემის ლოგები, შეიძლება ვნახოთ სისტემა რა მონაცემებით არის დასტარტული, ან რა მონაცემები სჭირდება იმისთვის, რომ კარგი იყოს მისი წარმადობა. და მოკლედ მე შემიძლია რომ მართო ეს DevOps-ური ნაწილი, მიხედვით იმისა, რომ ყავს DevOps ინჟინერი ოფიციალურად გუნდზე მომაგრებული. და ხო, რა ვიცი, ჩემი გუნდის წევრებიც ძალიან თავისუფლად ოპერირებენ, ასე ვთქვათ, ამ საქმეში იქნება ეს open shift-ი, Kubernetes-ის მართვა თუ ასე შემდეგ. ხო, ეს Kubernetes-ის ფრაქცია მე გავაკვირდა, რომ გიორგი მე ხალხს პატ არ გადმუშალა და არ დაიწყო ვაკინო ხო და Kubernetes-ი. ჩემს საკუთრებს და ხო, გიორგი საერთოდ ძალიან კარგი მანერა წარდგენის იმაზე Kubernetes-ი რა არის და დღემდე ვახსოვ შენი პრეზენტაცია, როცა მიმებით ახსენა Kubernetes-ი რა არის, რა რაში გამოიყენებათ და ხო. მაგის ვერ სამსახურში Kubernetes-ის კურსი გავიარე და ასე შემდეგ დავიფინანსე და მოგეთ მადლობა. ხო, კიდე ესეთი კითხვა არის, რომ ჩვენ გვაქვს თქვით QA DevOps-ი, მაგრამ ეხლა პროდუქტის შექმნა თავის რაღაც ციკლთან არის დაკავშირებული. ყველას ერთგვარი სხვადასხვა პროდუქტი შეიძლება სხვადასხვა ციკლი ჰქონდეს, მაგრამ გვაქვს ესეთი მცნება, ეს DLC-ის მცნება. და რო ახსნათ რას წარმოადგენს და უშუალოდ ამ პროცესში რა ადგილი უკავია DevOps, რა ადგილი უკავია QA-ს და რა განვიხილოთ ეგ თემა. ბატონო, მე შემიძლია დავიწყო ზოგადად DLC-რაც მოიაზრება software delivery life cycle-ი.
ეს არის ასე რომ ვთქვათ პროცესი, თუ როგორ სუაცხობთ ჩვენ პროგრამულ უზრუნველყოფას და ამ ციკლში ასე რომ ვთქვათ QA მე არ ვიტყვი ერთ ადგილას წარმოდგენილი ან DevOps-ში თუნდაც რა. დასაწყისშივე რა თქმა უნდა ბევრი მიდგომებია როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენი პროდუქტის მიწოდება, რაც შეიძლება დასაწყისში რომ იყოს სწორედ აგებული, მაგალითად shift-left approach რასაც ეძახია უსაფრთხოების მიმართულებით, ხო, ჩვენ თუ ხდებით, რომ ჩვენი პროგრამა რასაც საბოლოოდ ვაწვდით, შეიძლება სხვა დიდ კომპანიებს და თავიდანვე არ იყო დაცული მაგათ ის vulnerability scanning-ი ან რაღაცა ის უსაფრთხოების ნორმები, რაც უნდა იყოს თავიდანვე გათვალისწინებული, შეიძლება ბოლოში იყოს დიდი პრობლემა. მაგათ ეგეთი დიდი პრობლემა იყო 2021-ში, მაგათ G4 log vulnerability რაც იყო, როცა supply chain security გახდა ძალიან დიდი მნიშვნელოვანი როლი. თუნდაც ნებისმიერი პროგრამის უნდა მიწოდომაზე, როცა მიდის საუბარი დიდ ორგანიზაციებზე და სახელმწიფოებზე. მსგავსი, ასე რომ ვთქვათ, მიდგომები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამსაზღვროთ თავიდანვე, დასაწყისშივე იყოს ყველაფერი გამიჟღენ, თუ როგორ ვაწარმოოთ ჩვენ უზრუნველყოფას და ეს ყველაფერი უნდა იყოს, ასე რომ ვთქვათ, განმეორებადი. და მან ზუსტად გვეხმარება DevOps-ი, იმ გარემოს შექმნა, სადაც ესეიგი იყო development-ი, production-ი, staging-ის და შესაბამისად ვქმნით ამ, ასე რომ ვთქვათ, ციკს. ამ საწყობის პროცესს მათ კლიმან ფაქტჩენინგ მაგალითად მოაგოთ, სადაც DevOps-ი თავიდანვე ჩართული როგორც QA და ასევე პროდუქტის ბოლოშიც როცა გვაწვდით კლიენტს, მანდაც არ სრულდება DevOps-ის როლი და ასე არ სრულდება QA-ს როლი და შესაბამისად ყველა ციკლში სხვადასხვა როგორც ვთქვათ ის მეტრიკები რაც უნდა გავზომოთ და მივახცეთ უფრო მაღალ მიღწევადობას ჩვენ კლიენტებისთვის. იდა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ესეთი მცნება გაპოპულარდა, ასე ვთქვათ, QAOps-ის მცნება, როცა ჩვენ ვიძახით რეალურად ეგეთ რაღაცას, რომ და ესე ვთქვათ, რაც არის DevOps-ის ნაწილი, QA-ის ნაწილი ჩავამატოთო და იმის მაგვირად, რომ ჩვენი პროდუქტი, რომლის დეველოპმენტის ციკლის მიუყვებით, იმის მაგვირად, რომ აი კოდი დავწერეთ და მერე უკვე გადავიდეთ ტესტირებაზე, მოდი ჩავამაგროთ QA უშუალოდ თვითონ პროცესს. რომ ავიღოთ, რომ თავიდანვე დავიწყოთ ტესტირება, რომ ზუსტად აი ეგეთ ცუდ მოვლენებს ავარიდოთ თავი, რაც შენ ახსენე. შენი გამოცდილები და გამომდინარე, მოდი ვთქვათ ესე, პრაქტიკული გამოცდილებიდან, სად არის QA-ის როლი, რა მომენტში იწყება ხარისხის უზრუნველყოფა და უშუალოდ რას ფიქრობ ამ QA-ს სისტემაზე, რასაც შევეხეთ, იქნება პრაქტიკაში შეხები ხარ ან თქვენ კომპანიაში ცდილობენ დანერგვას? კი, ჩვენ კომპანიაში ცდილობთ ნამდვილად ამის დანერგვას, shift left-ისაც და QAOps-ის მიდგომისაც, რომელიც გულისხმობს აი იდეის გაჩენიდან production-ზე გასვლამდე, რა ციკლის უნდა გაიაროს რაღაც პროდუქტმა თუ რაღაც სერვისმა თუ რაც იქნება. მოკლედ ყველა ეტაპზე იყოს ჩართული აქტიურად QA-ც და DevOps-ის ინჟინერიც. და აი grooming-ის სესიებს რო ეძახიან, მოკლედ grooming-ის სესიებში ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები მეც, manual tester-იც. თავიდანვე მოკლედ ანალიზს ვაკეთებთ, რა შეიძლება გამოწხვეს, ასე ვთქვათ, აქედან. რაღაცებს განსაზღვრავთ, მაგალითად, ჩვენს და DevOps-იც, აი რა დატვირთვაზე შეიძლება იმუშაოს, ან ვთქვათ, როგორი უნდა იყოს სერვისის სპეციფიკა, ან რაღაც კონკრეტული პროდუქტის სპეციფიკა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებულად გავედით ყველა ესეთ პროექტში, სადაც თავიდანვე დავიწყეთ ჩართვა ჩვენმა მხარემ. იმიტომ რომ მოკლედ ყველა ეტაპზე რაღაცა კონკრეტული დასკვნები გამოვიტანეთ და მეორე რაღაცა თავიდან არ დაიწყო დეველოპმენტი და ისე უკან არ დავბრუნდით მოკლედ რა. კი, განსაკუთრებით რაც ყველაზე კარგია, რაც მომწონს მაგაში, რომ ანუ როცა QAOps-ის როგორც ასე კულტურაზე არის საუბარი, შენ არ იძახი იმას, რომ მოდი მარტო ავტო ტესტები ვწეროთ, ან რაღაც კონკრეტული სახის ტესტებიო, შენ გაქვს QA როგორც პროცესი და აი რაზეც ხელი მიგიწოდება, ყველანაირ ტესტირებას აკეთებ, თანამ ყველაფერს აკეთებ დასაწყისშივე. ანუ ძალიან ბევრ რისკს არიდებ თავს. შენ თუ ქონია რაღაც ეგეთ მიდგომასთან გამოცდილება და რას ფიქრობ ზოგადად? ზოგადად რა თქმა უნდა, ანუ ეგეთ მიდგომა როგორც ვაქცინი ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ შეგვიძლია გავზომოთ ნებისმიერ ასეც ვაკეთებთ, ხო, თუნდაც CIS-ის ნაწილი რომ ავიღოთ, ხო, ინჟინერების დრო იქნებ ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და მაგ ხრიო ხშირად გჭირდა მიხვდეთ ჩვენ ინჟინერები რას ხარჯავენ დროს და QA-ს მაგათაც შეუძლია დავუხოთ ის რაც там კუთხე გავაკეთე ფოკუსირება იმ ნაწილზე, რაზეც შეიძლება ინჟინერის პრობლემა აქვს და შესაბამისად QA-ს ნაწილი გვეხმარება დროულად ამოვიღოთ ან დავასკვნოთ ის პრობლემა, რაც დეველოპერმა გაიპარათ, ასე რომ ვთქვათ. და ზუსტად მანდ გვეხმარება ეს ყველაფერი. ავტო ტესტები, ავტომატიზაციის ტესტირება.
У, ანუ რო წარმოიდგინოთ, ესე ასე ვთქვათ, ანუ ჩვენ გვაქვს მანუალური ტესტირება, გვაქვს ავტომატიზაციის ტესტირება. მანუალური გულისხმობს ნუ ადამიანს, რომელიც ხელით ტესტირებას მიუძღობა უშუალოდ და ნუ ხანდახან ალბათ შეიძლება რაღაც დამხმარე თულები გამოიყენოს, რომელიც ერთგვარ ავტომატიზაციაში ხელს უწყობს. ავტომატიზაციის ინჟინრები კიდე ამ ტესტების ავტომატიზირებას ვახდენ უშუალოდ პროგრამული კოდის დახმარებით. განსაკუთრებით აი ბოლო პერიოდში, ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს ავტომატიზაციის ტესტირების თემა ძალიან გაპოპულარდა, უფრო მეტ ადამიანს მოუნდა, რომ შევიდეს მაგაში და ხშირად მომისმენია კიდეც, რომ აი მანუალური ტესტერები ერთგვარად კვალიფიკაციის ამაღლებად აღიქვამენ ხოლმე ტესტირების მაგაზე გათქმულებით ხარ. მაინტერესებს ესეთი რამე, რომ ავტომატიზაციის ტესტირება უშუალოდ რა გავლენა მოახდინა DevOps-ის პროცესში, ანუ QA-სა და DevOps-ის ურთიერთობაში რა ახალი ჩამატა, ასე ვთქვა. ანუ ვინეიდან ავტომატიზაციის ინჟინერებს და DevOps ინჟინერებს რაღაცის ავტომატიზაციას ემსახურებიან და რაღაც პროცესის დაჩქარებას, რომელიც სიტყვას გვეუბნება თვითონ, რომ ავტომატური იქნება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დადებითი გავლენა მოახდინა. პირველ რიგში შეამცირა რაღაცა შეცდომების დაშვების ალბათობა, მერე შეამცირა დრო და ფიზიკური შრომა, ასე ვთქვათ, და მაგის დროის დანახარჯი და საბოლოო ჯამში რაღაცა უფრო სწრაფად გვაქვს პროდუქტის დელივერი, ასე ვთქვათ, პროდაქშენზე და მგონია, რომ უფრო მეტი ყოფილი მომხმარებელი ყავს ვიდრე ამ ორის არარსებობის შემთხვევაში. კვალიფიკაციის ამაღლებასთანაც ქონდა კომენტარი, შეგიძლია აქვე გამიხილოთ. ხო, კვალიფიკაციის ამაღლებაზე ეს არის სრულწმენა ჩემი აზრით, რომ მანუალ ტესტირების ჩანაცვლება შეიძლება ავტომატური ტესტირებით და ავტომატური ტესტის ინჟინერით. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ფლად გამართლებული ან ყველა პროექტში ან ყველა ორგანიზაციაში, იმიტომ რომ მანუალური ტესტირება რაღაც დონეზე საჭირო არის მაინც და მოკლედ ერთი მეორეს ყოველთვის ვერ ჩანაცვლებს რა. ეს კომენტარი მინისტრ გამეკეთებ. აბსოლუტურად მართალი ხარ. მეც ავტომატიზაციის ინჟინერი ვარ წესით, მაგრამ ხო მანუალური ტესტირებასაც გინდა არ გინდა მაინც ჭირდება ხოლმე ხშირ მომენტებშიც კი. კარგი. მოდი ასეთი რაღაცა ვქვა. წარმოიდგინეთ სცენარიო. წარმოიდგინეთ. ჩვენ გვაქვს პროდუქტი. გვაქვს პროდუქტი, ციფრული პროდუქტი არის და ყავს მილიონობით მომხმარებელი. გვაქვს ჩვენი DevOps-ი, QA პროცესები, ყველაფერი დალაგებული გვაქვს და მოვიდა უკვე ის დრო, რომ ვсё, პროდუქტი გვაქვს და უშუალოდ მომხმარებლამდე უნდა გაუშვა. აი ამ პერიოდს შორის რა, მე ჩემი პროდუქტი გაუშვა მომხმარებელს, QA-მ უკვე რეალურად დაადასტურა, რომ ჩემი პროდუქტი ხარისხიანია, რა ბერკეტი არსებობს, ან რა საინტერესო რამე ისეთი მიდგომა, რაც საშუალებას მაძლევს, რომ უფრო უსაფრთხოდ მიუდგე ამ თემას უფრო. მე შემიძლია თქვენ მაგას გაგწასო, ხე? მიშლოვანე კონდეს თავის დროზე, ასე ვთქვათ, მარა პროდუქტში გავალთ, კონდეს მონიტორინგიაც გვგინდა, შესაძლოა შევეძოს ისა დაუბრუნდები იმ სიტყვებს, გავზომოთ ჩვენი წარმატება და რამდენად, ასე ვთქვათ, წარმატებულად მივხვდეთ ამ რაღაცის სტაბილურობას. ეგეთი მიდგომა ქვია golden signal-ები ქვია და ეს golden signal-ები რას ნიშნავს, ხო? მაგალითად, ყველა აპლიკაციისთვის შეიძლება რაღაც სხვადასხვა კრიტერიუმები იყოს, თუ რითი შეგვიძლია გასაზღვროთ რამდენად სტაბილურად მიეწოდოთ ჩვენ კლიენტებს ეს სერვისი, ხო? თუნდაც შეიძლება იყოს რაღაცა ქსელური bandwidth-ი რაც საკმარისია თუ არა, რესურსები ყოფნის თუ არა, მაგრამ ასე უნდა გავითვალისწინოთ HTTP request-ების რაოდენობა რამდენია და შესაბამისად თუ ტრენდი განისაზღვრავს სხვა დაღმავალი ტრენდი თუ არის და მაგათ წინაპრეს უფრო მაღალი ქონდა და ახალი დეპლოის შემდეგ რაც დავარდა და შესაბამისად ხვდებით რომ დაღმავალი სერვისი არის ეს ტრენდი, ხო? შეგვიძლია ვხვდეთ რომ რაღაც არასწორით მიდის და უნდა მაგაში ჩავიწვით შესაბამისად და რა თქმა უნდა შეიძლება იყოს გამოწვეული ბევრი სხვა მიზეზი, ხო? შეიძლება რაღაც წინაპრეს შავი პარასკევი იყო და მაგის შესაბამისად რაღაცა მოთხונה გაიზარდა. აჰ, კიდე შემცირდა და ეს რაღაც დეტალები რაც გვეხმარება რომ დავადგინოთ ჩვენი სერვისი რამდენად სწორად მიეწოდება ჩვენ მომხმარებლებს, რამდენად სტაბილურად მიეწოდება და რამდენად ასე ვთქვათ, შეიცვალა წინა ვერსიასთან შედარებით. ჩვენ გამიხსენებთ ხათაშორის სანამ უშუალოდ თამას დავეწყებდით ეგეთგვარი canary testing-ის თემას. კიდათ რომელიმე უშუალოდ კონკრეტულად რო ახსნა თუ მე შემიძლია ახსნა. წარმოიდგინეთ შემთხვევა, როცა ჩვენ ყავს 10 მილიონობით მომხმარებელი და მაგალითად Facebook-ზე ვიყოთ 20 ნათელი მაგალითი. როცა ჩვენ ყავს დიდი რაოდენობის ასე ვთქვა თვალი, ვინც ჩვენ სერვის ატევნებს და ნებისმიერ პატარა ხარვისაც უკვე ამჩნევენ რომ არ მოწოდს ჩვენი სერვისთან რაც შეიძლება უკონკურენტო გამოიწვიოს, ხო? მნიშვნელოვანი რომ შევქრათ ისეთი ასე ვთქვა სტრატეგია ჩვენ ახალი ვერსიის დანერგვის, სადაც მათი ასე ვთქვა შეცუხების მინიმალურ ზღვარს მივაღწევთ და არ იქნება მოხმარებული უკვე ყოფილი
რაღაცა ახალ მაგათ ვიზუეთან მსგავს და ზუსტად მსგავს სტრატეგიები არსებობს მაგათ canary deployment-ი, blue-green deployment-ი ან შეთქვეს შავიძები canary სადაც ძალიან პოპულარულია მაგათ Facebook-ში და რატო წარმოიდგინეთ ჩვენ განახლებას ვაკეთებთ Facebook-ის UI-ს განახლების ვერსიას ხო სადაც შეცვალეთ დიზაინი და ვაკვირდებით ჩვენ ასრო აუდიტორიას რამდენად ასე ვთქვათ მოწოს ახალი ლოგო თუ არა და ზოგადად რამდენად მალე ითვირთება და არ გვინდა რომ ეს ახალი ვერსია წარადგინოს რაღაც პრობლემა ხო შესაბამისად ჩვენ ვაკეთებთ პროცენტულ განაწილებას მოხმარებლებს რამდენ მოხმარებლებს შეგვიძლია ახალი ვერსია ვაჩვენოთ და შესაბამისად თუ ხედავთ რომ რაღაცა ყოფილები არიან ან რაღაც არანაირი პრობლემა არ არის შეგვიძლია გავზარდოთ ეს პროცენტული მაჩვენებელი და შესაბამისად მანდ უკვე ასეთი მიდგომა გვაქვს დავაკვირდეთ მოხმარებლების ქცევას ზოგადად რამდენად მოწონთ რამდენად არ მოწონთ და ახალი ვერსიის წარდგენის შემდეგ რამდენი პრობლემა დაფიქსირდა ბაგ ვერსია დაფიქსირდა შესაბამისად ეს ყველაზე მექანიზმს რომელთაც შეგვიძლია მივახციოთ უკეთეს სერვისის მიწოდების საშუალებას რა თქმა უნდა გეთახმა მაგას რომ გას ბევრად უფრო უსაფრთხო არის ეგეთი მიდგომა გასაკუთრებულად როცა იგივე 10 მილიონ მოხმარებელზე არის საუბარი და ზოგჯერ მილიარდ მოხმარებელზე არის საუბარი სად ეხლა რომ გაუშვე შენი ვერსია უცბად აღმოჩნდა რომ ხალხი უკმაყოფილოა და სად რომ 10 მილიონი ადამიანი გეტყვის რომ აიცი არ მომწონს და უცბად წამოვიდა და სად 1 მილიარდი ადამიანი რომ გეტყვის იცი არ მუშაობს ჩემთან ბიზნესი დაგეხურება საერთოდ არას მოგინდება მე რეკნიშნება მაგაზე და მუშაობა მე მაგ ესეც საინტერესო კითხვა ბოლოს სკენ უფრო ყველაზე ხშირი რა ქართულად misconception-ი უკვე დამავიწყდა ისევ რა არის მაგრამ ეს ერთგვარი ცრუწმენები რა არის ხოლმე როცა საუბარი არის DevOps-ზე, DevOps engineer-ებზე და QA-ზე. ერთ ამოდიშენ დაიც. ხო, მოკლედ შუაშიც ვახსენე ეს რომ ჩემი ეს ერთ-ერთი მსდარი წარმოდგენა არის ის რომ manual ტესტირების ჩანაცვლება თავისუფლად შეიძლება სულ ყოფილოთ უფრო სწორედ ავტომატიზაციით. ჩემი აზრით ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ manual ტესტირება ნებისმიერი პროდუქტის ან ახალი პროდუქტის დანერგვაში მაინც გარკვეულ ნაწილში საჭიროა სანამ ავტომატიზაციის ინჟინერამდე მოვა საქმე. და მეორე მცდარი წარმოდგენა, რასაც რაც ძალიან ხშირად მომისმენი არის ის, რომ ტექნიკური ცოდნა არ ჭირდება ავტომატიზაციის ინჟინერს. ეს გამორიცხული არის ჩემი აზრით, არამხოლოდ ტექნიკური, არამედ მე ვფიქრობ, რომ დღეს უკვე DevOps ინჟინრის გარკვეული ცოდნაც ჭირდება და მე პირადად ძალიან მეხმარება ჩემი DevOps-ის კუთხით განათლება, ჩემი პროფესიის სწორად წარმართვაში და მოკლედ ის არ დაიჯეროთ ხალხო. ჩემ ხედა ვიტყოდი რომ აი მაგათ აიგრიკოს ვიტყვი სადაც 5 წლის წინ როცა DevOps ასე ვთქვათ საქართველოს ახალ შემოსული ხელი იყო DevOps და ყველა კომპანია სუნდოდა რომ ეს ტექნოლოგიას მიდგომა დაენერგა თავიანთ გარემოში და წარმოადგენა ის იყო რომ ეს მოაგვარებდა ყველა მათ პრობლემას მაგრამ პრობლემა სხვა რამეში არის და ხალხი უბრალოდ ვერ ხვდება რომ სხვანაირად უნდა მივიდგნენ რაღაცას და ეს DevOps არა ეს ჯადოსნური ჯოხი რომელიც ყველა შეიძლება ტექნიკულ ვალს მას როგორ მოაგვარებს და ცხოვრებას უკეთესად გახდეს შეიძლება პირიქით გაართულოს და რაღაცა ეს პროცესები რაც აქამდე რაც მარტივი იყო გაართულოს თუნდაც და მნიშვნელოვანია ეს რაღაც პატარა ზღვარი დავიცვათ და გააზრებულოთ მივიდგეთ არა იმიტომ რომ ეს რაც პოპულარულია და კონკრეტო კომპანია რაღაცა 10 მაგ შედეგი მიიღო მაგრამ უნდა დავფიქრდეთ ჩვენ კონკრეტულ გარემოში ხო რამდენად ასე ვთქვა დაკონებას გვიქნის ყავს თუ არა შესაბამისი კანდიდატურა ვინც ამ ყველაფერს გაუძღობა და წარადგენს თუ არა ტექნიკურ ვალს რაც თან დიდი მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს ყველაფერი გროვდება წლების განმავლობაში და რაღაცა თუნდაც ხშირად ყოფილ შემთხვევაში დეველოპერებს არ მოწონთ რაღაცა პროცესი დანერგვის პროცესი და შესაბამისად ეს გამოწვევა იმიტომ რომ თავის დროზე არ იყო ეს მიდგომა სწორედ შერჩეული და რაღაცა DevOps მიდგომის გამო ნახან გადაწყვიტეს და ვერ გაიაზეს ბოლომდე ჭირდებოდა თუ არა ხალხი უბრალოდ გადაწყვიტა რომ აღარ იმუშავოს მაგ სერვისზე. იდეაში კითხები ამოვწურეთ. შენ გონი კონდა კიდე ერთი თემა Terraform-თან დაკავშირებით უშუალოდ თუ გინდა მაგალითად შემიძლია მე გონი ჯობია უფრო მაგალითად ავიღო მაგალითად ტესტირების ხრივ ჩემ რაღაც პროექტში მაგალითად წინაზე არაში გამოვიყენე და რაღაც use case-ის ანუ user scenario მოყვანავს ხავს თუ გინდა. კი ბატონო, გვაქ მაგის. ოკეი. კი ბატონო. მაგალითად მოგიყვებით ჩემი გამოცდილებიდან, როცა მჭირდებოდა რაღაცა ასე ვთქვათ ვალიდაციის მხრივ ან რაღაცა მიხვდეთ თუ რამდენად წარმატებულად დავნერგეთ ჩვენ რაღაცა ახალი ვერსია, რაც შეიძლება რაც გავაკეთეთ. წარმოიდეთ ეს შემთხვევა, ვართ Netflix-ში ხო?
შესაბამისად ჩვენ უნდა დავნერგოთ რაცა ახალი ინფრასტრუქტურის მოთმობა, რაც განახლება უნდა გავაკეთოთ. შესაბამისად ჩვენ არ გვაქვს საშუალება რომ ვაკონტროლოთ რაღაცა უკვე სერვისი როგორ მუშაობს, რამდენად წარმატებულად მუშაობს და ამ განახლების მერე ან კი რა თქმა უნდა რაც ეტაპი მსგავსი ვართ development staging-ი pre-production ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი ერთად არ არის და შესაბამისად შეიძლება პრობლემა შეიქმნას. და მაქინ გავდინე ზუსტად ის არის რომ როცა ჩვენაკეთ რაღაცა ცვლილებას ხო რომელიც არის რაღაცა ასე ვთქვათ ფუნდამენტური რაც ამ ყველაფერს მართავს ინფრასტრუქტურის ცვლილებ რომ გავდაპირდეთ ხო მნიშვნელოვანია რამდენად შეგვიძლია ეს ყველაფერი გავსომოთ ისევ რამდენად წარმატებულად მუშაობს და რამდენად გასხავდება წინა ვერსიასთან ხო და ეგეთ შემთხვევაში მქონდა მაგალითად წარმოვიდგინეთ ცეტალიზო კომპანია სადაც ჩვენ გვაქვს TV ბოქსები და ეს TV ბოქსები ყველა მოხარებულზე რა თქმა უნდა სხვანაირი არის და ანუ ისეთი ასე რა თქმა უნდა ალბათობა იმის რომ რაღაცა არასოდეს წავიდეს დიდი არის და მაგ ხრი ყოველთვის გჭირდება რაღაცა უფრო ყურადღებით ვიყოთ და რაღაც განახლებას ვაკეთებთ ანუ თუ დიდი ენტერპრაიზია და შესაბამისად ხშირად ვაკეთებთ ახალ ვერსიას მაგათა ჩვენ მქონდა ყოველ კვირის განმავლობაში ერთი 20 განახლებას ვაკეთებდი და სხვადასხვა ორგანიზაციები და მოდიოდა და ანუ ხო რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ სერვისი იყოს მაღალ დონეზე მიწოდებული და არ ქონდეთ რაღაცა და შეყონება შესაბამისად. მნიშვნელოვანია უკვე წარმოადგინოთ ის რაღაცა ვალიდაციის სცენარები და ასე ვთქვათ ლოგიკა სადაც შეგვიძლია ვიყოთ დარწმუნებული ჩვენ განახლებაში და თვითონ იმაში რომ მენეჯმენტი გვენდებოდეს ჩვენ რომ ჩვენ ამ რაღაცა რასაც ვიზახთ და პროცესს მივაწვდით და მივაწვდით მაღალ დონეზე იყოს არგუმენტირებული და შესაბამისად შეგვიძლოს ამ ყველაფრის წარდგენა ციფრების სახით. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ბრაუთ ჩვენ როგორც გუნდის წევრებისთვის გვაქვს მიზანი სადაც უნდა ასე განვითარდეთ და ასე მენეჯმენტსაც ვეუბნებით თუ საიტსკენ მივისწრაფით და ეს ვალიდაცია ქვის ნაწილის თუნდაც და რაღაც ლოგიკებს მოასრება ან რაღაცა გამართო ხო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია თუნდაც ამ სატელევიზიო ინდუსტრიაშიც და ნებისმიერ მიმართულებაში რაც ვაკეთებ თუნდაც მარტივ მაგალითს გეტყვი აი წარმოიდგინე ვაკეთ რაც განახლებას ხო ვაკეთ კუბერნეტის ვერსიის განახლებას ვაკეთ ხო იმდენი მოძრავი ნაწილი ამ კუბერნეტში რომ უნდა მოვიფიქრო ასე თქვა სტრატეგია ჩემ გარემოზე რამდენად მაწყობს რომ განახლების შემდეგ რამდენად მიიღო სტაბილურობას და რამდენად შემიძლია ეს ყველაფერი გავზომო მაგათ თუ არასწორად წავიდა და არასწორი წასვლის შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ უკვე დავნერგო პროცედურები მაგათ ეგეთ მიდგომარცხოს პოსტმორტემ პროცედურები სადაც ჩვენ ვაკეთებთ ამ კოპს ანალიზს აქვს დეტალურად სად რა როგორ დავში ჩესტომა და როგორ გამოსულ ეს ყველაფერი და ეს არის ასე ვთქვით მიდგომა რაც ამ ყველაფერში იკვეთება თუნდაც DevOps-ი, თუნდაც development-ი, თუნდაც QA და ეს ყველა ასე ვთქვით კომპონენტი ქმნის წარმატებულ პროგრამულ მოგებას. ძალიან საინტერესო თემა იყო და საინტერესო მაგალითი იყო რამის დავანტება ან რამის ისეთ ხო რა მოიგე ამ ყველაფრიდან რაც გახილვა გინდა ირინა კონკრეტულად შენ. ხო, არა, უბრალოდ აი მონიტორინგის თან დაკავშირებით ძალიან კარგი რაღაცები ახსენა გიორგიმ, რომ აი post deployment checklist-ები რო გვაქვს, მონიტორინგის საშუალებები რო გვაქვს წეგანდელ საუბარშიც, ეგეც მგონია რომ მოკლედ ძალიან ეხმარება პროდუქტის სწორად და წარმატებით გატანას და მიტანას, ასე ვთქვათ, საბოლოო მომხმარებლამდე რა. ამით შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი პოდკასტი. მადლობა დასწრებისთვის, მადლობა რომ შეძელით მასულიყავით. მადლობა ჩვენ მაყურებლებს მოსმენისთვის. მიხარია რომ ამ თემის განხილვა შევძელით, დღეს რო შევკრიბილიყავით და გვესაუბრა უშუალოდ DevOps-ის და QA-ის ურთიერთობაზე. ცალ-ცალკე ამ თემებზე საკმაოდ ხშირად საუბრობენ ხოლმე, თქვენს DevOps Georgia-ს მხრიდანაც ბევრ შეხვედრებს ატარებთ. მაგრამ ეს გაერთიანებაზე ხშირად არ განვიხილავთ. კარგი კითხვები გაჟღერდა დღეს, კარგი დისკუსიები ჰქონდა. რაიმე დამატებითი კითხვები თუ ექნება ჩვენ მაყურებლებს, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში, ეს იქნება Facebook-ის კომენტარები, YouTube-ის თუ სხვა სოციალური ქსელის. თვალყური ადევნეთ ამ ყველა სოციალურ ქსელს, YouTube-ი, Facebook-ი, LinkedIn-ი და სხვა. დიდი მადლობა დასწრებისთვის. კიდე ერთხელ თქვენ დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.